ჩემი თავისთვის ვევედრები უფალს და თითოეული თქვენთაგანისათვის. ღმერთო, მოგვეცი ძალა, რომ ჩვენს მსახურებაში, რასაც ღვთისმსახურება ქვია, როცა შენს წინაშე წარვსდგებით ხოლმე, მოგვეცი ძალა და მადლი, რომ განგიცადოთ ჩვენს გულის გულში, რომ ეს განცდა იყოს ჭეშმარიტი, ნამდვილი, სიღრმისეული, ჩვენი ცხოვრების საზრისი იყავი ჩვენთვის, ღმერთო, და ყოველთვის გრძნობდეთ შენ ჩვილს, ბაგაში მწოლარეს, მტრედივით მოღუღუნეს, პატარა, მაგრამ ძალიან ღრმა თვალებით შემხედვარ ეს ამ სამყაროსი და სიყვარულით, რომლის, ანუ ამ სამყაროს ნაწილი მეც ვარ და მეც ასევე მიყურებ შიგნიდან. და ვიცი, რომ ის სიტყვები, რომელიც შენ შემდგომში თქვი, რომ სადაც მე ვარო, მინდა რომ თქვენც იყოთ, ჩემთვისაცა გაქვს ნათქვამი. მე ისიც ვიცი, რომ შენ ბაგაში მწოლარე იყავი და უკვე ჯვარცმაზე ფიქრობდი იმ ტკივილებზე, რომელსაც ისევ მე, როგორც ადამიანი მოგაყენებდი და ისიც ვიცი, რომ იქვე შენ მე პატიობდი ამას. როგორც მრავალგზის, ჩემი ცოდვები იყო ისეთი, როცა თითქმის ჯვარს გაცვავდი და ყოველთვის მპატიებდი. ყოველთვის ამბობდი ჩემზე, რომ არ იცისო და იმიტომ აშავებსო. და საკმარისი იყო ერთხელ ცოტათი მაინც ნაბიჯი გადმომედგა შენსკენ და იმ წამსვე ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს, შენს წმინდა დედას ეუნებოდი, რომ აი შენი შვილიაო და უპატრონე და მოუარეო. ვიცი, ყოველთვის ამას აკეთებდი და ამას აკეთებდი არა შორს მყოფი, არამედ ძალიან, ძალიან ახლოს მყოფი ჩემთან, ჩემს გულის გულში და იქიდან მეზრახებოდი. ეხლაც იგივეს აკეთებ. ნუ თუ არ უნდა მეყოს, მე გონიერება ერთხელ და სამუდამოდ, რომ ისეთი ნაბიჯი გადმოვდგა შენსკენ, რომ უკან აღარ დავიხიო და მერე კიდევ და მერე კიდევ და ასე დაუსრულებლად ჩემ უკანასკნელ აღმოსულ მთქვამდე, რომ საბოლოოდ შენთან ვიყო, ჩემს სახლში, ჩემს სამშობლოში, ჩემს მამასთან, ჩემს მამაში, ჩემს იესო ქრისტეში. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და სიყვარული ღვთისა და მამისა და ზიარება სულისა წმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ..